გამარჯობა ეთერშია დღის ამბები მე ნინო ჟიჟილაშვილი ვარ გია გაჩეჩილაძის უცნობის მიერ აგორებული სკანდალი გრძელდება Citroen Georgias გენერალური დირექტორი გაჩეჩილაძის სიძე გიორგი შარაშიძე დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში მივიდა და პრემიერ-მინისტრის სახელზე განცხადება შეიტანა. Განცხადება მოიცავს იმ დოკუმენტების პაკეტს, რომელიც უკვე შეტანილია კონკურენციის სააგენტოში. შარაშიძემ დღესაც ახსენა 47 ტენდერი, რომლებიც მისი თქმით უკონკურენციოდ ჩატარდა, რაც თავის მხრივ კარტელურ გარიგებებზე მეტყველებს. როდესაც პრემიერი ამბობს, რომ გადავდგები თუ ეს დადასტურდა, ეს არის წნეხი ყველა იმ ორგანოზე, რომელმაც საქმე უნდა გამოიძიოს. ამას ამბობს გიორგი შარაშიძე. პრემიერმა ამ საკითხზე კომენტარი ორჯერ გააკეთა უკვე, ბოლო განცხადებისას მან თქვა, რომ გია გაჩეჩილაძემ მისი გუნდი დაუსაბუთებლად გალანძღა. მოდით ახლა მოусმინოთ მხარეებს გიორგი შარაშიძე, Citroen Georgias გენერალური დირექტორი, ასევე დავით გოგორიშვილი, იბერია ბიზნეს ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი, ის წარმოადგენს კომპანიას, რომელსაც სწორედ აი ამ უსაფუძვლოდ მოგებული ტენდერების ერთ-ერთ ობიექტად მოიხსენიებს მომჩივანი მხარე. საღამოშიდობის პროფესორ გამარჯობა ბატონებო, მადლობა რომ მოგზანდით ჩვენს ეთერში. გიორგით დავიწყოთ. გიორგი, რა საბუთები მიუტანეთ პრემიერს, თუ შეიძლება რომ უფრო მეტი დეტალი გითხრათ? კი ბატონო, მოგახსენებთ. ჩვენ პრემიერს მიუტანეთ ყველა ის საბუთი და ყველა ის დოკუმენტი, რაც იყო ჩვენ ხელთ არსებული და რა ეს ყველა დოკუმენტი მოვიძიეთ ჩვენ სახელმწიფო შესყიდვების ოფიციალური ვებგვერდიდან და ეს არის რაღაცა ექსკლუზიური მასალა, რომელიც თქვა სხვას არ გააჩნია და ჩვენ მიერ არის მხოლოდ და მხოლოდ მოპოვებული. ჩვენ ეს გადავეცით პრემიერს ერთ-ერთი მიზნით, იმიტომ რომ მათი განცხადებიდან გამომდინარე რაღაც ისეთი გაოგნება და გაოცება ამ ყველაფრის მიმართ, რომ ჩვენ დაგვსვეს საბირთილება, რომ მათ უბრალოდ არ იცნობენ ბოლომდე იმ საქმის დეტალებს, რომელ საქმეზე ჩვენ ასე ვთქვათ შევიტანეთ საჩივარი ჯერ სასამართლოში, ეხლა უკვე კონსტიტუციის სამართლისა და კონკურენციის სააგენტოში. თუმცა აი გიორგი, თქვენ ესე იგი გამომდინარე აქედან შთაბეჭდილება მაინც გრჩებათ, რომ პრემიერ-მინისტრი არ არის ინფორმირებული, თუ ეს უკვე არის სხვა პლასტში გადასული საკითხი, როდესაც პრემიერი უკვე იცავს თავის გუნდს, თქვენ ახსენეთ მის ერთ-ერთი მინისტრი ხეჩიკაშვილი ამ დღეების განმავლობაში იცავს აბსოლუტურად შეგნებულად, შესაბამისად მას აქვს ინფორმაცია. იცით რა არის, მე მაგას ვერ გეტყვით აქვს თუ არა ინფორმაცია, მე რასაც ხედავ ხა, მგონია რომ უბრალოდ არ აქვს ინფორმაცია და აი როგორ თუ ეს ვებზე დევს თუ კი ეს ხელმისაწვდომია ყველასთვის როგორ შეიძლება საკუიველია რა თქმა უნდა ამაზე მით უმეტეს რომ მან არის ის ხომ პასუხები ის ორჯერ გამოგეხმაურათ ამ დღეების განმავლობაში, ესე იგი ყურადღებით გადავნებთ თვალს, ესე იგი შეისწავლა ეს თემა მეტნაკლებად. კი ბატონო, მე კიდე ერთხელ მივცემ საშუალებას თუ ყურადღებით გადავნებს თვალყურს, რომ კიდე ერთხელ მოვახსენო, თქვა რა ხდება და რატო შევიტანეთ განცხადებები, რატო შევიტანეთ საჩივრები და ეს არ არის რაღაც უბრალოდ ატეხილი, ასე ვთქვათ, რაღაც სკანდალი, ხო? ეს არის კონკრეტული შესყიდვების სააგენტოს მიერ ამოღებული ვებგვერდიდან 125 ტენდერზე 56 ტენდერში მოხდა უკონკურენციო შესყიდვა. აქედან 70 ტენდერში მოხდა კონკურენცია, წარმოიდგინეთ და ანუ ბიუჯეტი რო შევაჯამოთ, ხო, 56-ის ჯამი არის 70%, ანუ 20 მილიონიანი, 21 მილიონია სადღაც 56 ტენდერის ჯამი, რომელშიც კონკურენცია არ შედგა. და დანარჩენ მთელ 70 ტენდერში მხოლოდ 7 მილიონი ნახევარია, ასე ვთქვათ, რომელშიც კონკურენცია შედგა. აქედან გამომდინარე, ჩვენ რაც ვთქვით, რომ ეს არის კარტელი, ვთქვით ერთ-ერთი რამის გამო, რომ ეს არის 6 კომპანია მონაწილეობს 127 ტენდერში. კიდე 115 ტენდერში. რა სფეროს ეხება? ეს არის ავტომობილების შესყიდვა, მცირე მსუბუქი და მარშრუტკის ტიპის სპეცმანქანები. 6 კომპანიიდან 3 კომპანია არის ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილის მფლობელობაში. და ამ მთელი ბიუჯეტის 60% არის ბატონი ხეჩიკაშვილის კომპანიებზე გადანაწილებული. ხა დანარჩენი დეტალები კიდე ერთხელ ვიძახი, ეს როგორც შეიძლება იყოს აბსურდული ჩემთვის გაუგონარია, მაგრამ დანარჩენი ყველა დეტალი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამოღებული და შეტანილი. ეხლა უკვე პრემიერის ადმინისტრაციაში და დავეოდოთ ამის მერე რა სიტყვის და
რა გამოხმაურება ექნება ამ ყველაფერს მე დიდი იმედი მაქვს რომ ნათელი მოეფინება ამ ყველაფერს იმიტომ რომ ძალიან მარტივია ეს ყველაფერი გიორგი ვიდრე რაიმე გამოხმაურება გექნებათ პრემიერისგან ან კონკურენციის სააგენტოსგან რაც ძალიან საინტერესოა რა სიტყვის ეს ორგანო მე მინდა რომ შეგახსენოთ შესყიდვების სააგენტოს პასუხი თქვენი კომპანიის მიმართ გამოგზავნილი გამოქვეყნებული სააგენტო აცხადებს რომ თქვენ მიღებული გაქვთ მონაწილეობა არაერთ სახელმწიფო შესყიდვაში თუმცა აღსანიშნავია რომ შედეგი არ იყო ხელშეკრულებებით გათვალისწინებული და ნაკისრი ვალდებულებების შესაბამისად თქვენ მოხვდით არაკეთილსინდისიერ პირთა რეესტრში. შეგიძლიათ განგვიმარტოთ აი ამ შემთხვევაში რა პრეტენზია შეიძლება კონდეს კომპანიის დირექტორს შემდეგი ტენდერებში გამარჯვების თვალსაზრისით თუ კი არსებულ 4 ტენდერში და უტენდეროთ მიღებულ კონკრეტულ რაღაცა დავალებებშიც მას არ აქვს შესრულებული პირობები. მინდა განმარტება გავაკეთო. შესყიდვების სააგენტოს გუშინდელ დღემდე ხო ეჭირა თავი მოწოდების სიმაღლეზე, იმიტომ რომ ერთადერთი ორგანო იყოს ჩვენ სადაც სამართალი ვიპოვეთ, ასე თუ ისე. და ჩვენი შეტანილი 9 საჩივარიდან 8 დაგვიკმაყოფილდა და 8 იყო დაკმაყოფილებული. გუშინდელ განცხადებას, გუშინდელ აბსურდულ განცხადებას მე ვერ გამოვეხმაურები და ხა ვერ გეტყვით თუ რატომ გააკეთეს ესეთი სტარი განცხადება, იმიტომ რომ თვითონვე იძახიან განცხადებაში რომ ორჯერ დაუკმაყოფილეთო სარჩელიო, გადაუგზავნეთო ჯანდაცვის სამინისტროს, მაგრამ მათ მე რაღაც გარკვეული მიზეზებითო ისევ არ დაკმაყოფილეს, მაგრამ მათ ამის უფლება ჰქონდათო. თუ ამის უფლება ჰქონდათ, მაშინ რატო გვიკმაყოფილებდნენ საჩივარს? ხო ეს ხო გასაოცარია, ხო? ორჯერ დაგვიკმაყოფილეს საჩივარი. ჩვენ მიერ შეტანილი. რაც შეეხება დანარჩენ ტენდერებს, რომელშიც თითქოს და ვერ შევასრულეთ ჩვენ ეს ტენდერები, ხო? პირველი ტენდერი, ფოსტის ტენდერი, რომელიც ჩვენ მოვიგეთ და რომელიც გაგვისაჩივრა კია მოტორსმა, ანუ დარიელ ხეჩიკაშვილის კომპანიამ უბრალოდ ვერ ჩაედია ვადებში და არ მიიღეს მისი საჩივარი. ეს ტენდერი ჩვენ შევასრულეთ 100%-ით. 10-ვე მანქანა ჩავაბარეთ, უბრალოდ იქ იყო 3 დღიან ვადაზე საუბარი. მოგეხსენებათ, მაშინ თურქეთში იყო სამხედრო გადატრიალების თელობა და უბრალოდ გადაკეტილი იყო საზღვარი და ამას გვითვლიან ჩვენ რომ 3 დღე დავაგვიანეთ და ეს არის თუმე არასრული მიწოდება. ეს პირველი საკითხი. მეორე საკითხი, რაც შეეხება თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს არის CPR არსებული, რომელიც სასწრაფო მანქანების მიწოდებას ახდენს. ჩვენ ტენდერი ჩავარდა, მათ გამოაცხადეს 400.000-იანი ტენდერი, ჩავარდა, არავინ არ მოისურვა მაგ ტენდერში შესვლა. ამის მერე ჩვენ დაგვიკავშირდნენ თხოვნით, რომ იქნებ რამენაირად მოგვაწოდოთ მანქანები, იმიტომ რომ ვიცით, რომ თქვენ გაქვთ დაბალი ფასების სხვებისგან განსხვავებითო. ჩვენ შეუთანხმეთ ეს ჩვენ head office საფრანგეთის office და იმ პერიოდში ჩვენ გვქონდა ასევე 10 მანქანა მოგებული ჯანდაცვის სამინისტროში და უკვე 16 მანქანის ჭრილში ეს შესაძლებელი ხდებოდა. და ამის საფუძველზე გაუფორმეთ ჩვენ სასტრაფოს ხელშეკრულება. თუმცა ამის მერე მოხდა რა ჯანდაცვის სამინისტრომ შეგვიწყვიტა ტენდერი 10 მანქანის და შეგვჭამ მხოლოდ ეს 6 ტენდერი გაგვაკოტრეს. ბევრი სხვადასხვა ასე ვთქვათ ცდილობები და ზოგი სამართლიანი, ზოგი უსამართლო, ზოგი სამართლებრივ ჩარჩოში და ზოგი ამოვარდნილი იყო ჩარჩოდან საერთოდ და მე უკვე იძახიან ახლა იმას რომ თურმე რაიმე რაღაც კონტრაქტები ვერ შევასრულეთ. დიახ, ვერ შევასრულეთ კონტრაქტები იმის შემდეგ, რაც მოხდა ჩვენი ხელოვნურად გაკოტრება. კარგით, მოდით ჩვენ დებატის ფორმატი არ გვაქვს შეთანხმებული და არ შეგიყვანთ დებატში ორ კომპანიას ერთმანეთთან, თუმცა მინდა რომ დროებით დაგტოვოთ ჩვენთან ერთად და დავით გოგორიშვილთან გადავიდე იბერია ბიზნეს ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორთან. ბატონ დავით, თქვენ ისმენთ ეს დღეები აი ამ განცხადებებს, გაქვთ პასუხები, თქვენ წარმოადგენთ მოდით მაყურებლისთვის თქვათ იმ კომპანიათა ჯგუფს, რომელთან კავშირიც თქვათ თქვენმა ოპონენტმა ამ შემთხვევაში რომელთა კავშირშიც იკვეთება დარიელ ხეჩიკაში. ჩვენთვის ეს არის აბსურდული ბრალდებები და ვერ გავიგეთ საერთოდ რაზეა საუბარი. თუ ჩვენ საუბრობთ რაღაც ბიზნეს პროცესებზე და ბიზნეს სუბიექტებს შორის დავაზე, დიდი სიამოვნებით მზად ვარ ნებისმიერ ინსტანციასთან თანამშრომლობისთვის, ნებისმიერ ჩემ კონკურენტთან დიალოგისთვის, მაგრამ ეს ცდება ამ ფორმატს და აქ მიდის საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა ანუ პრემიერის მეგობარია და სურთ, რომ ამით манипуляცია მოახდინონ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანაში მოქმედებენ ინსტიტუტები და შესაძლებელი არის პრემიერის ჩართულობის გარეშე რიგი გადაწყვეტილებების მიღება
კონკურენციის სააგენტოს მიერაც, სასამართლოს მიერაც და პრემიერმა დაიჭირა ცალსახად კარგი და პროფესიონალური მიდგომა ამ საკითხის მიმართ, რისთვისაც მადლობა პრემიერს ამ თემასთან მიმართებაში და ამავდროულად მე მაქვს მარტივი კითხვები Citroen Georgiasთან, როდესაც საუბრობთ რაღაც კონკურენციაზე, მინიმუმ უნდა ხედავდეთ ბაზარზე Citroen-ის შოურუმს, მინიმუმ უნდა ხედავდეთ Citroen-ის სერვის ცენტრს, მინიმუმ უნდა ვიცოდეთ, რომ ვიღაცას გამოცდილება აქვს Citroen-თან ურთიერთობაში და ასევე ერთი კითხვა მაქვს, სად არსებობს მსოფლიოს რომელ ბაზარზე აქვს ამბიცია Citroen-ს იმისა, რომ პირობითად Volkswagen-ზე ან Kia-ზე დიდი ბაზრის წელი ქონდეს, თუ არ ჩავთვლით საფრანგეთს. ანუ Citroen-ის პროდუქციის გამაც არ არის ისეთი, რომ ბატონებს ქონდეთ იმისი ამბიცია, რომ ყველა ტენდერი მოიგონ. ამავდროულად ის ტენდერები, სადაც მათ გაიმარჯვეს, ცალსახად არის შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე განმარტებული, რომ კონკრეტული ვალდებულებები ვერ შეასრულეს მათ და იქ ჩვენს მიერ ხელი შეშლა აბსურდის ვარიანტია ჩვენი მხრიდან. კარტელურ გარიგებებზეა საუბარი, მინისტრთა კაბინეტის წევრის სახელდება, თქვენ მფარველად შესაბამისად მიდის ხაზი კვირიკაშვილისკენ, ირიბად, ამაზე რა პასუხია, რა წილი აქვს აი ამ კომპანიების მუშაობაში ხეჭიკაშვილს? ბაზარზე არსებობს 15 წელი. ჩვენ გვაქვს მილიონობით ინვესტიცია განხორციელებული ჩვენი ბიზნესის განვითარებაში და შესაბამისად კონკურენტული უპირატესობა ჩვენი Citroen Georgiasთან მიმართებაში არის შემდეგი. გვაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება, გვაქვს პროფესიონალი კადრები, გვაქვს ის რესურსები, რაც ჭირდება ჩვენი ბიზნესის განხორციელებას, ავტოსალონები, მარკეტინგში ვხარჯავთ საკმაოდ დიდ ფულს და გვაქვს საკმაოდ დიდი კორპორატიული ბაზა, რომელთანაც წლების განმავლობაში ვმუშაობთ. და ყოველი ამის გათვალისწინებით ჩვენ ვართ ლიდერები ბაზარზე. გამომდინარე აქედან რომ ვიღაცა ვიღაცასთან მეგობრობს, ან ვიღაცა სურს რომ რაღაც თავის ოჯახის ბიზნეს ლობი გაუწიოს, ესე ანუ ბაზარზე წარმატების მიღწევა ჩემი აზრით წარმოუდგენელია და ამას ვერავინ ვერ შეძლებს და ვერ მიახსენებს. ჯერ რაღაც ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაიდგას და შემდეგ უნდა გქონდეს რაღაც ამბიცია რომ ვიღაცას ჯობდე გაყიდვებში. რაც შეეხება კარტერს, ეს არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ თამამად ვამბობ, Hyundai Georgia და GT Motors-ი ჩემი ძირითადი კონკურენტები არიან ბაზარზე Toyota-სთან ერთად. აი სამი კომპანია არის ჩემი ძირითადი კონკურენტი წლების განმავლობაში და ვერავინ ვერ იტყვის მას, რომ ჩვენ მათთან რაიმე სახის თანამშრომლობა გვაკავშირებს ნაცნობობა, ბუნებრივია კონკურენტები არიან და ვიცნობთ მათ, მაგრამ ჩემი ყველაზე მძაფრი კონკურენტები არიან და ყველანაირ კარტერზე მათთან საუბარი და ბაზრის გადანაწილებაზე ეს არის აბსურდი. უბრალოდ ნებისმიერ შემსყიდველსაც, როდესაც შესყიდვებს აცხადებს, სურს პროფესიონალებთან ურთიერთობა, იმ ხალხთან ურთიერთობა, ვისაც აქვს წლების გამოცდილება და ვისაც აქვს იმისი რესურსი, რომ შემდგომი, ანუ გაყიდვების შემდგომი სერვისიც გაუწიოს გაყიდულ ავტომობილებს. მადლობა ბატონ დავით, მოდით გიორგისთან გადავინაცვლებ ისევ. გიორგი, შეგიძლიათ აგვიხსნათ კონკრეტულად, აი რა პრეტენზია გაქვთ, რაც ბოლო პერიოდში, რამაც თქვენ ასე აღგაშფოთათ, რამაც პრობლემა შექმნა, თქვენ ამ შემთხვევაში აქ წარმოდგენილ თქვენ კონკურენტ ბიზნეს ჯგუფთან და იმ პირთან, რომელსაც თქვენ ასახელებთ მათ მფარველად და შესაბამისად ტენდერების უკონკურენტოდ მომგებადაც. ეს გახლავთ ბატონ ხეჭიკაშვილი. მეტი რომ შევძინოთ ამ ინფორმაციას. პირდაპირ გეტყვით, მე ამას არ ვასახელებ მარტო, ეს მათ მე მგონი თვითონაც არ უარყოფენ ამას, რომ დარია ხეჭიკაშვილი არის მათი დამფუძნებელი. მე მაინტერესებს მარტივი რამე, მე არ შევდივარ დებატებში, იმიტომ რომ კონკურენციის სააგენტო სანამ არ გამოიტანს დასკვნას, არ მსურს რომ შევიდე დებატებში კონკრეტულ კომპანიებთან, მაგრამ მაინტერესებს ესეთი კითხვა მაქვს. 6 კომპანიიდან, როდესაც 3 კომპანია არის სპორტის მინისტრის ბატონი ხეჭიკაშვილის და ის უკონკურენციოდ ჩატარებული ტენდერების 60%-ს იგებს, ანუ უკონკურენციოდ ჩატარებული ტენდერი ნიშნავს რას, ხო? შედის ერთი კომპანია, სხვა კომპანიას არ აინტერესებს, ანუ 11 მილიონიანი ტენდერი, ანუ 8 მილიონიანი და 3 მილიონიანი ტენდერი ცხადდება და შედის ერთი კომპანია და სხვა კომპანიას წარმოიდგინეთ, არც ერთ ინტერესი არ უჩნდება, რომ აქ შევიდეს და მონაწილეობა მიიღოს. აი ეს ძაფრი ვითომ კონკურენტები, რომელიც ახსენა ბატონმა, ხო, რომ აქ ძაფრი კონკურენცია ერთმანეთთან, ახლა როგორ დამაჯერებს ვინმე, რომ 30 მილიონიან ბაზარზე 8 მილიონიანი ტენდერი ცხადდება და მხოლოდ ერთი კომპანია გამოხატავს ინტერესს და იგებს.
და ეს არის რატომღაც დამთხოვა სპორტის მინისტრის მფლობელობაში. ეს ხო ხა ცოტა მაინც თუ ჩაუღრმავდეთ დიდი ბოდიში, ნუ შევალთ დებატებში დამონთავრებული. ცოტა მაინც თუ ჩაუღრმავდებით და ცოტა მაინც ობიექტურად თუ შევხედავთ, ამას ხო ხა ნათელი მოეფინება, რომ ეს არის უბრალოდ დემაგოგია ამაზე იმის თქმა, რომ ეს არის თურმე არ მოეწონა ვიღაცას ეს ტენდერი და არ უნდოდა კომერციულ ორგანიზაციას მეტი შემოსავალი მიეღო. აი ხა ნუ ამაზე მიდის დღეს დავადა, ხა ნუ რა ვიცი. მოდით აი ამ კონკრეტულ სეგმენტზე აქვე მითხარით, მოდით და მე გადავალ ბატონ დავითთან დავაგროვოთ საკითხები. ბოლო პრეტენზია რა იყო, რამაც გამოიწვია თქვენი აღშფოთება? მოდით მე ესე გეტყვით, ბოლო არ იყო ასე ვთქვათ, ჩვენ ვაკვირდებით ამ პროცესს იმის მერე რაც შემოვედით. ჩვენ არ დავცალდა არც შოურუმის გახსნა, არც სპეცოპერაციასავით მოგვიწყვეს და ეს ძალიან სასაცილოა, როცა იძახიან ლობირებას და მეგობრობის ხარჯზე უნდათ რაღაცის მიღწევა, იმიტომ რომ ისეთი მულტინაციონალური კომპანია, როგორიც არის PSA ჯგუფი, რომლის სხვათა შორის ერთ-ერთი დილერების თვითონაც ბრძანდებიან Peugeot-ი, ჩვენ გავხდით Citroën-ის დილერები, ექსკლუზიური საქართველოში Construct Vision-ი, მან ვიცა Citroën-ის დილერობა და ჩვენ არ დავცალდა პირველივე ტენდერი, როგორც კი მოვიგეთ Citroën-ის, გაასაჩივრა კიამ, ანუ ტარიელ ხეჩიკაშვილის კომპანიებმა და ამის მერე დაიწყო საჩივრების კასკადი. და ამას სასაცილო რა არის, რომ წარმოიდგინეთ 9 საჩივარიდან 8 გვაქვს დაკმაყოფილებული შესყიდვების სააგენტოში. და არც ერთი საჩივარის შემსყიდველმა ორგანიზაციამ არ გაითვალისწინა. ანუ საერთოდ დატოვეს შესყიდვების სააგენტო აბსოლუტურად ის იღებდა პრაქტიკულად გადაწყვეტილებებს და არავინ იგნორირებას უკეთებდნენ სრულიად. და ამას ვერც შესყიდვები ვერ უარყოფს, ვერც იბერია ბიზნეს ჯგუფი და ვერც ტარიელ ხეჩიკაშვილი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის საბედნიეროდ სპა წერტილი ჯიზედან. ნუ რა ვიცი. კარგით, ბატონ დავით, გისმენთ პასუხისთვის. პირველ რიგში კომენტარს გავაკეთებ, სპა წერტილი ჯიზე არის ის მიზეზებით, თქვენ რატომაც მოგეცათ დისკვალიფიკაცია რა და იქ ყველა შეუძლია ძალიან მარტივად წაიკითხოს თუ რა ქვეპუნქტები ვერ დააკმაყოფილეთ თქვენით და რატო იქენით შავსიაში შეყვანილი. მეორე, კი ამატორს ჯორჯიამ გააკეთა ძალიან მარტივად განცხადება შემსყიდველთან იმის თაობაზე, რომ ბატონებს უნდა წარედგინათ ოფიციალური, ანუ წარმოებლის მიერ მიწოდებული დოკუმენტაცია, რაც მათ ვერ შეძლეს და ვიღაც მოლდაველი დილერიდან წარმოადგინეს დოკუმენტაცია. და როდესაც მოთხოვნა იყო იმაზე, რომ უნდა ქონოდათ წარმოებლიდან წარმოდგენილი დოკუმენტაცია. იქ ვადების ნაწილში ჩვენ ვერ ჩავჯექით გასაჩივრების და ამიტომ მოხდა ამის არ დაკმაყოფილება. ამის შემდეგ ჩვენ Citroën ჯორჯიასთან კვეთა არ ქონია. ასევე მინდა აღვნიშნო ის, რომ ჩვენ ამ ბიზნესში საკმაოდ დიდი კომპეტენცია გვაქვს და ვინ ვის არ დააცალა შოურუმის გახსნა ეს მე არ ვიცი, მაგრამ ჯერ ვაკეთებდით შოურუმს, ვაკეთებდით PR კამპანიებს და მე შევდიოდით ბაზარზე და მე გვქონდა ამბიციები. ანუ ეს ისე ჩვენი სტრატეგიის ნაწილია. რაც შეეხება კარტერულ გარიგებებს, რომელზედაც აი ეს 8 მილიონიანი ტენდერის უკონკურენტო მოგების თემა. ყველა ტენდერის წინ შემსყიდველი აკეთებს წინასწარ გამოკითხვას. მეც უამრავ ასეთ პროცედურაში მიმიღია მონაწილეობა და მათი მოთხოვნების შესაბამისად თუ მე ვერ ვაკმაყოფილებდი რაღაც პირობებს, მე უმალ ვამბობდი უარს იმ ტენდერში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ ჩემი ტექნიკური მახასიათებლებით, პროდუქტის ტექნიკური მახასიათებლებით ვერ ვაკმაყოფილებდი რაღაც ტენდერების მოგებას და ესეთი უამრავი ტენდერი მაქვს წაგებული Toyota-სთან, მაქვს Hyundai-სთან, მაქვს GT-სთან და ნუ ერთ-ერთი ტენდერი წავაგე Citroën ჯორჯიასთანაც ფოსტის. როგორ გეკადრებთ წავაგე. გამომდინარე აქედან ეხა რატო არ მიიღო ვინმე სხვა ჩემმა კონკურენტმა რაღაც კონკრეტულ ტენდერში მონაწილეობა, ამაზე მე პასუხი არ მაქვს. მე მაქვს პასუხი იმაზე, რომ მე ვაკმაყოფილებდი, მე ვიყავი ყველაზე კონკურენტუნარიანი და მე გავიმარჯვე. თუ ვინმეს ამასთან მიმართებაში აქვს კითხვის ნიშნები, დიდი სიამოვნებით ნებისმიერ ინსტანციას გავცემთ პასუხს. და ეხა შემსყიდველთან თუ აქვს ვინმეს პრეტენზია, შემსყიდველმას არაერთგზის უკვე გასცა საჯარო განცხადებებით პასუხი. ეხა მიმდინარეობს რაღაცა დავები, კი ბატონო, დავალოდოთ გადაწყვეტილებებს, დიდი სიამოვნებით მზად ვარ თვითანამშრომლობ ნებისმიერ უწყებას. გიორგი, თქვენ გაქვთ იმედი, რომ პრემიერი დეტალურად წაიკითხავს დოკუმენტებს? თუ ეს ფორმალობა იყო? და წესით უნდა ეს გააკეთოს. მე დიდი იმედი მაქვს მაგისი, რა თქმა უნდა. და შედეგად ელით რას? შედეგად ველით იმას, რომ აი ეს უსაგნო
დავა რომ თითქოს დღეს გაიღვიძეს და აღმოაჩინეს რომ ქვეყანაში შეიძლება არსებობდეს გარიგებები, არსებობდეს კორუფცია და არიან შეშფოთებულები, გაკვირვებულები და გაოგნებულები, პირველ რიგში ეს დამთავრდება და მეორე რიგში ჩვენი მოთხოვნა რაც არის, ის დაკმაყოფილდება. თუ აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, ის და დადგინდა ის, რაზეც ჩვენ დავობთ და დამერწმუნეთ 100 გვერდიანი დოკუმენტია და 100 გვერდში არის მხოლოდ ფაქტები იმისი, თუ როგორი იქნა ერთმანეთთან შეთანხმებით ამ კომპანიების მიერ ერთმანეთთან ან კონკურენციაში არ შედიან, ან უთმობენ, ან მერე დისკვალიფიკაციას აკეთებენ და ვისაც უფრო მეტი ფასი აქვს ისიგებს და ასე შემდეგ და ეს გრძელდება და ეს ყველაფერი არის საჯარო და მე ვერ ხვდები ამდენი პარლამენტარი, ამდენი ძალას ხარჯავს იმაზე გამოდის და ჩვენ საჩივარს უწოდებს უსაგნოს იმის მაგერად შევიდნენ და თვითონ ნახონ თუ რეალურად რა ხდება სპაჯიზე, ხო? ან კითხონ იმ შემწყიდელ ორგანიზაციას თქვა თუ რა მოხდა რეალურად და დაინტერესდნენ ამით, იმიტომ რომ ამას ეხლა ჩვენი მსმენელი და მაყურებელსაც რომ დააინტერესოს, შევა და გადაამოწმებს მე ვარ მართალი და ვიძახის სიმართლეს თუ არა თუ იბერია ბიზნეს ჯგუფი და მისი კომპანიები. აი თქვენ რომ თქვით დღეს რომ პრემიერის მხრიდან იმის თქმა რომ გადავდგები თუ კი დადასტურდება რომ იყო დარღვევები არის ზეწოლის შემცველი, ქვეტექსტის შემცველი, ხომ? გამოდის რომ ირიბად რასაც ერიდებოდა ამდენი ხნის განმავლობაში გია გაჩეჩილაძე თქვენ ის მაინც თქვით, მოგიწიათ რომ გეთქვათ რომ პრემიერი არის ნაწილი, როგორც თქვენ ამბობთ თუ კი ეს არსებობს და ეს დადასტურდება კარტელური გარიგებების. ყოველ შემთხვევაში მის მიღმა ხდება თუ მისი ჩართულობით ხდება. გამოდის რომ ეს ასეა. სამწუხარო რეალობა ჩვენ ერთად დავინახეთ ის რომ რეალურად დღეს ნოდარ ხადურის უწყებას და სასამართლოს უწევს იმის გადაწყვეტა კი არა რომ კარტელური გარიგებები ქვეყანაში არის თუ არა. არამედ იმის გადაწყვეტილება გადადგეს თუ არა პრემიერ-მინისტრი. და ეხლა ეს რომ ზეწოლაა და ეს რომ იქნება რთული გადასაწყვეტი და რთული უფრო გააურთულა, ასე ვთქვათ, ამოცანა კონკრეტულ ინსტიტუციებს, ეხლა ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ხო? მე მგონი თქვენს დამეთანხმებით ამაში რომ აღდგას ნოდარ ხადურის შემთხვევაში კონკრეტულად მისი უფროსის გადადგომა არ გადადგომაზე საკითხი და სასამართლოს მხრივაც ახლა პირველ პირზეა საუბარი და ძალიან გაუჭირდებათ ხო ობიექტური გადაწყვეტილების გამოტანა, როცა იციან რომ ობიექტური გადაწყვეტილებამ შეიძლება პრემიერის გადაყენება გამოიწვიოს და მე უბრალოდ ვერ ხვდები რა საჭირო იყო ეს გამოძიებამდე ესეთი მკაცრი, ესეთი კრიტიკული და ესეთი პოლიტიზირებული განცხადებების კეთება, მეტი არ არის. კარგით, და მოდით ვკითხოთ ფინალში ბატონ დავითსაც მან თქვა დასაწყისში რომ კმაყოფილია გადაწყვეტილებით პრემიერის და ისტორიად ეს მინდა ვიკითხო, პოლიტიზირებული თემა არის თუ არა ეს? პოლიტიზირება დაიწყეს ბატონმა გაჩეჩილაძემ, როდესაც დაიწყო საუბარი იმაზე რომ ის იყო პრემიერის მეგობარი. ეხლა როდესაც გამოდიხარ და პირდაპირ ეთერში საუბრობ იმაზე რომ ხართ პრემიერის ახლო მეგობარი, მე ვფიქრობ ეს ბიზნესთან კავშირში არ არის და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას რომ ჩვენს ქვეყანაში არსებობენ ინსტიტუტები და მათ შეუძლიათ დამოუკიდებლად მიიღონ გადაწყვეტილებები და პრემიერი ვალდებული არ არის რომ ნებისმიერი სარჩელი და დავა განიხილოს მან და ამისთვის ყავს მას იერარქიული სტრუქტურა, რომელმაც შეიძლება რაღაცა ინფორმაცია მიაწოდოს. მაგრამ პრემიერი რომ დაჯდეს და ყველა დავა ესე იკითხოს, მე ვფიქრობ რომ მაგისთვის არც დრო ექნება და არც ჩვენ ქვეყანას არც ხელა მაგის და ახლა უკაცრავად თქვენს არ გაწყვეტინებდით, ეხლა დავასრულე. და ნუ ეს არის არასწორი მოთხოვნა. ამავდროულად ვფიქრობ რომ ვიღაცა მიზანმიმართულად ცდილობდა რომ ტარიელ ხეჩიკაშვილისთვის რაღაცა ჩირკი მოედო, იმიტომ რომ ჩვენი კომპანია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბატონებო 15 წელია ლიდერები ვართ ბაზარზე და ლიდერები ვართ იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რესურსი და შრომა გვაქვს ამაში დახარჯული არავისთან მეგობრობის გამო ჩვენ არც ლიდერობა გვსურდა და არ გამختარვართ ლიდერები ამის გამო ყველა წარმატებულ ბიზნესთან ცდილობდა მეგობრობას და არ ცდილობდით ჩვენ ვიღაც პოლიტიკურ ძალებთან მეგობრობაში შევსულიყავით და რაღაცა ალიანსში შევსულიყავთ ეს არის მიზანმიმართული კამპანია იმაზე და მას შემდეგ რაც ტარიელი გახდა მინისტრი რატო აქამდე არავინ არ საუბრობდა ჩვენ წარმატებაზე გაცილებით მეტი გაყიდვები გქონდა და დიდი ტენდერები გქონდა მოგებული მანამ სანამ ტარიელი მინისტრი გახდებოდა რატო არავინ არ საუბრობდა მადლობა ბატონებო ჩვენ მოვისმინეთ პოზიციები ორი კონკრეტული ბიზნეს ჯგუფის ერთი გახლავთ Citroen Georgia მისი გენერალური დირექტორით გიორგი შარაშიძე წარმოდგენილი ჩვენ ეთერში მეორე იბერია ბიზნეს ჯგუფი აღმასრულებელი დირექტორი დავით გოგორიშვილი შეიძლება და დავასრულოთ აი ორ სიტყვას ვიტყვი უბრალოდ ძალიან რეპლიკის სახით და ჩვენ უნდა დავასრულოთ იმიტომ რომ ძალიან ახლა გასაკვირია როცა ვერ ხვდება
ბატონი თუ რატო გახდა იმის მერე საინტერესო მინისტრი რო გახდა ბატონი ტარიელ ხეჩიკაშვილი როგორ იხარჯება ქვეყნის ბიუჯეტი და რატომ მიდის მის კონკრეტულ კომპანიებში 60% მთელი ბიუჯეტისა და მანამდეც იმიტომ ხდებოდა რომ ჩვენ გვახსოვს პატეული ჩვენ გვახსოვს ვინაკეთებდა ნაციონალური მოძრაობის დროს ბიზნესს არა ერთი წუთი ძალიან ყველაფერს გეუბნები უსაფუძვლოდ რომელიმე აქედან შეგიძლიათ გაცეთ ამას კონკურენციის სააგენტოში და მაშინ მითხარით რა გახსოვს ერთადერთი პატრულის მონოპოლიური შესყიდვები ხდებოდა თქვენი კომპანიით. იყო ესე თუ არა? ერთადერთი მონოპოლიური. ერთადერთი იყავით. ანუ ვინმე ბრალს ამაზე? რა თქმა უნდა, თქვენი კომპანია იბერია ბიზნესი. ნარჩიულებით გვაქვს და კონკურენციის სააგენტოში გვაქვს და თქვენზე გაცილებით წარმატებული კომპანია და რაღაცა წინს რო რაღაცას თავი ვერ მოაბია ალბათ. აბა ეხლა არ ვიცი მე ეხლა რა. ეს უსაფუძვლო საუბარი. არა, უსაფუძვლო მეტი რადგან ყველა ჯერზე მდგებ რაღაცა გარიგებებში ბრალს და მე გესაუბრებ ციფრებს, იმიტომ რომ წარმატებული ვარ. კი, წარმატებული. ეხა გაიგე, შოურუმი გახსენით ჯერ და სერვისი და მე ვახტი. სირცხვილი ამის. არა, როგორ არის სირცხვილი? არა, ჯობია. ერთი სიტყვით მე იმედი მაქვს, რომ კონკურენციის სააგენტო შავი პიარი განმარტება ცოტა სხვა რამეა. კონკურენციის სააგენტო ჯერა რომ ასე ვთქვათ, გაუძლებს ამ კრიტიკას, გაუძლებს ამ ზეწოლას და მიიღებს რეალურ გადაწყვეტილებას, რაც არის ციფრებიდან ადეკვატურობა, რაც არის ციფრებში ადეკვატურობა. მადლობა. დოკუმენტალურად და არა თქვენი სურვილებიდან. ბატონ გიორგი, ბატონ დავით. დოკუმენტალურად ვიძახი, რა თქმა უნდა. მადლობა. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ რომან კაკულია, პარლამენტის დარგობრივ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე იქნება ჩვენთან ეთერში. ის უპასუხებს კითხვებს, რომელიც უკავშირდება საზოგადოებრივი მაუწყებლის სურვილს, რომ მან რეკლამა გაყიდოს კერძო მაუწყებლებთან კონკურენციის რეჟიმში. დარგობრივმა კომიტეტმა ამას არ მისცა ვიზირება, თუმცა დღეს მეორე მოსმენით იხილებოდა კანონპროექტი. დროებით. პარლამენტმა მეორე მოსმენით იმსჯელა პაკეტს, რომლის მიღების შემთხვევაში ცვლილებები გათვალისწინებულია საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონშიც. მანამდე დარგობრივმა კომიტეტმა პროექტი არც მეორე მოსმენით მოიწონა. საქმე ეხება 50 მილიონიანი დაფინანსების პირობებში მაუწყებლისთვის დამატებითი სარეკლამო შემოსავლის გაზრდას, რაც ნიშნავს, რომ ის კერძო მაუწყებლებს ეცილება შემოსავლებში. მოდით ჯერ კომენტარები მოვისმინოთ, შემდეგ გუმასმინძლოთ რომან კაკულიას. რომელ დაუმოუკიდებლობაზე შეიძლება საუბარი თუ გადავხედავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ამ სამეურვეო საბჭოს შემადგენლობას და კიდევ ერთი თვისი რა ვირჩიეთ ერთ-ერთი წევრი აქედან თქვენი ასე თქვათ მხარდაჭერით. Facebook პოსტები მაინც აიკითხეთ. და ელემენტარულად სამეურვეო საბჭოს წევრებს იმდენი შეგნება მაინც უნდა კონდეთ. რომ საკუთარი აშკარა პოლიტიკური მიკერძოება არ უნდა გამოამჟღავნონ და Facebook-ში მაინც კორექტულად წერონ. პირდაპირ ლუსტრირებაა მათი. და ამათ უნდა მივცეთ ჩვენ 50 მილიონი იმის გამო, რომ თურმე ისინი დამოუკიდებლები უნდა იყვნენ. თქვენი ბრძოლა იყო რუსთავი ორის წინააღმდეგ და ასევე სხვადასხვა არხებისა და სხვადასხვა კრიტიკული პროგრამების მიმართ. არ იყო მხოლოდ რუსთავი ორის მიმართ. რუსთავი ორი იყო მთავარი სამიზნე, მაგრამ ასევე ებრძოდით ყველა გადაცემას, გინგა გრიგოლიას გადაცემას და ასე შემდეგ. ჩვენი ოპოზიციონერები ერთი ცდილობს, რომ დეტექტიურ ჟანრში განიხილოს ეს ყველაფერი, რომ აი რაღაც არის ის ავტორი და ავტორს ეწინააღმდეგება და რაღაც ისეთი იდუმალება შემოიტანა. მეორე ბატონი სერგო ძალიან წვალობს, რომ უნდა რომ მართალი რო იყოს ვითომ, უნდა რომ დაივიწყოს ის, რაც სწორედ წინა ხელისუფლების დროს ხდებოდა საზოგადოებრივ მაუწყებელზე. რა ევროპული სტანდარტით, რომელი ევროპული მაუწყებლის საერთო ქცევის წესით ხდებოდა ის, როდესაც შტურმით იღებდით მაგალითად ტელეიმედს და სპეცრაზმით შევარდნილებმა ფეხქვეშ გაიგდეთ ჟურნალისტები. როდესაც ხელყუმბარებს უგდებდით კერძო ტელევიზიებს, კავკასია მაესტრო გაიხსენეთ, რას უშვებოდით. რომან კაკულია პარლამენტიდან უპასუხებს ახლა ჩვენ შეკითხვებს. გამარჯობა ბატონ რომან, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. როგორც ჩვენ ხედავთ ახლა კომენტარებიდან გამომდინარე, უმრავლესობაში ერთგვაროვანი პოზიცია საკითხთან დაკავშირებით არ არის. მოდით ჯერ გითხარით, რატომ არის უარი თქვენგან?
პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გეტყვით ამას, მაგრამ მე მგონია ეს საერთოდ წინ გადადგმული ნაბიჯი არ არის აუცილებელი. ზოგადად მე საერთოდ ვამბობ ხოლმე, რომ არსებობს სოფლმხედველობრივი, პრინციპული და მიმდინარე ტექნიკური საკითხები. აი სწორედ ამას მიეკუთვნება ეს საკითხი და ასეთ საკითხებზე ახლა თუ აბსოლუტური უბრალესობით არ იქნება მხარდაჭერა, ჩემი აზრით ეს სიმდიდრე უფრო გვქონდეს, ვიდრე ნაკლოვანება. ჩემი აზრით, რატომ არ დაუჭირეთ მხარი ჩვენ ამ კანონპროექტს? სპეციფიურია ჩემი დაქვემდებარებული კომიტეტის მიზნები, ჩვენ პირველ რიგში ეკონომიკურ პოლიტიკაზე ვაგებთ პასუხს. და თუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენი ეკონომიკის ქვაკუთხედი არის თავისუფალი ეკონომიკა და რეიტინგებს ამ ხელა ყურადღებას ვაქცევთ, თითოეულ ნაბიჯს ამ მიმართულებით ყოველთვის ვფიქრობთ ხოლმე, რომ რა სიგნალი იქნება ეს გარეთ, ხანდახან გადაჭარბებულადაც კი ვაკეთებთ ამას, ჩემთვის ამოსავალი იყო ნამდვილად ის, რომ კონკურენციის თემა ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემაა სიტყვა კონკურენცია, როდესაც თავისუფალი ბაზრის უპირატესობებით სარგებლობაზეა საუბარი ნებისმიერ თემაში, არა მარტო აქ. და ჩემთვის გასაგები იყო ის არგუმენტები, რომელსაც ამბობდა ძალიან დიდი პატივისცემით მინდა მათ პოზიციას მოვეკიდო საზოგადოებრივი მაუწყებელი, მესმის, რომ მათთვის მნიშვნელოვანი იყო პოტენციურ რეკლამის დამკვეთებთან ურთიერთობები. ისიც ძალიან კარგად გავიგე, რომ შესაძლოა აქედან მიმართული თანხები ჟურნალისტების სტიმულირებისათვის ყოფილიყო მიმართული და ისიც გავიგე, რომ დროთა განმავლობაში ეს თანხა ჭირდებათ, იმიტომ რომ საკმარისი აღჭურვილობა მაინც არ არის იმისაც, რომ ეფექტურად ეს კიდე შესასწავლია, მაგრამ დავიჯეროთ, რომ არ არის საზოგადოებრივ აუწყებაში, მაგრამ ეს ყველაფერი, რომ ისევე როგორც ნებისმიერი კანონმდებლობის დროს სასწორზე იდება რაღაცა სხვა არგუმენტების მიერ და სასწორზე ჩემთვის იყო სწორედ იმ პატარა და არა ძლიერი ტელევიზიების მომავალი, რომელსაც ქვია ახლად შექმნილი კომერციული ტელევიზიები და ზოგადად კონკურენციისადმი ჩვენი დამოკიდებულება. ამიტომ მივიჩნიეთ მე და თითქმის ერთხმად ჩვენმა კომიტეტმა, რომ ამ პრიორიტეტი უნდა ყოფილიყო სწორედ ის, რომ ეს დააზიანებს მცირე ტელევიზიებს და იმ ისედაც შეზღუდული სარეკლამო ბაზრიდან კიდევ თანხის წამოღება იქნება დამაზიანებელი კერძო ტელევიზიებისათვის. ახლა რა არის ამაში ესეთი გაუგებარი, მართალი გითხრათ არ მესმის და თანაგუნდით ჩემი აზრით ვიხვდება იმას, რომ ჩვენ ამ მსჯელობაში უფრო ვაძლიერებთ ერთმანეთს, ვიდრე რაიმე საწინააღმდეგო ხდება. იყო მეორე თემაც ეგრეთ წოდებული სტარტაპების თემა, რომელსაც რაღაცა სახელით შეცვალეს მე და უფრო მოიყონეს შესაბამისობაში. არც ამაში შემიტანია ეჭვი, რომ ამ ტიპის ბიზნესის სტიმულირების აუცილებლობა არსებობს. არც იმას შემიტანია ეჭვი, რომ რაიმე კორუფციული სქემებთან შეიძლება და ყოფილიყო აქ ლაპარაკი. მე უბრალოდ თქვი, ისევ ჩემი კომიტეტის სპეციფიკიდან გამოვიდინე, რომ ნებისმიერი ტიპის ბიზნეს ინიციატივა, რომლის პერსპექტივაც არსებობს, მისი წახალისების ერთგვაროვანი მექანიზმი უნდა არსებობდეს ქვეყანაში იმისათვის, რომ ხვალ ორმაგი სტანდარტების წინაშე არ დავდგეთ, როცა სხვასაც იგივე მოტივაციით შემდეგ შეიძლება გაუჩნდეს მოთხოვნილება, რომ ისეთ ჩემ სექტორშიც არსებობს რაღაც თემები, რომლის წახალისებაც მე მინდა და ვიცი ეს წადამდები გვიყვანს შემდეგ და მხოლოდ ამ მოსაზრებით, უფრო ბევრზე ფიქრით, უფრო ჩემი აზრით წინდახედულობით, რა თქმა უნდა, არავინ არ არის აბსოლუტური ჭეშმარიტების ზოგადებელი, შეიძლება მეცდები, მაგრამ ეს იყო არგუმენტი ჩემი. ამიტომ მე და ჩემმა კოლეგებმა ამ ორი ძირითადი არგუმენტის გათვალისწინებით ხარი ვერ დაუჭირეთ. ეს დათქმაც იყო ჩვენი პირველი მოსმენის დროს და რადგან ვერ შევტანხმდით ამ პოზიციებზე, დავჭით ერთგულები ჩვენი წინა ბატონო რომან, აი როგორ მოხდა, რომ აი ამ არსის რასაც თქვენ ახლა ჩვენ გვეუბნებოდით, არ ესმის ოცნების იმ ნაწილს, ვინც ამბობს, რომ ეს საზოგადოებრივ მაუწყებელს განვითარებისთვის სჭირდება და თუ კი ვინმეს გული შესტკივა მაუწყებელზე, ასეთი ლირიული გადახვევებიც არის, აუცილებლად უნდა დაუჭიროს მხარი ამ კანონპროექტს. კონკურენციის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენი პროგრამის ნაწილიც არის თანაბარი ბიზნეს გარემოს შექმნა, მედია გარანტიების შექმნაც. აი რატომ არის გაუგებარი ეს ლოგიკა იმ გუნდის იმ ნაწილისთვის, ვინც ემხრობა ამ მომენტისთვის საზმაოს ქცევას კერძო მაუწყებლების კონკურენტად? ჩემი აზრით მათაც ის აზრი აქვს და სურვილი, რომ ხარი დაუჭირონ საზოგადოებრივ მაუწყებელს. მე არ მინდა ხა არაფერზე სხვაზე ვიფიქრო. ყველას თავისი პოზიციის ფორმირების თავისი პრინციპი აქვს. ყველა ადამიანი თავისი პრინციპით იყალიბებს საკუთარ პოზიციას. მე ყოველთვის ვამბობ მათთანაც, ეხლა ჩემს გავიმეორო, რომ ადამიანს აქვს თავისი ანალიტიკური უნარები და ინფორმაცია. ამ ორი მოცემულობის ერთობლივება ქმნის პოზიციას, რომელიც შესაძლოა შეიცვალოს ხოლმე. არავითარი პრობლემა არ არის მოცემულობა პოზიციის შეცვლის, მაგრამ იმ კონკრეტულ მომენტში, როცა შე რაღაც
პოზიციაზე დგახარ, შენ მხოლოდ ამ ორი მოცემულობით უნდა სარგებლობდე და მე მგონია რომ ყველა პარლამენტის წევრს მოეთხოვება რომ მისი პოზიცია სწორედ ამ პრინციპით ყალიბდებოდეს. მე სხვების მაგვილად ვერ ვილაპარაკებ, თუმცა ვფიქრობ იმასაც რომ აქ ალბათ გარკვეული როლი სწორედ იმანაც ითამაშა რომ მართლა სპეციფიურია ჩემი კომიტეტის დამოკიდებულება შესაძლოა ადამიანის უფლებათა, გარემოს დაცვის ან სხვა კომიტეტს არც კი მოეთხოვებოდეს ახლა ამდენი სიღრმისეული სწორედ კონკურენციის კუთხით და ალბათ მათ სწორედ ეს ვერ მოახერხეს და დაიჯერეს ის მოცემულობა ისიც მეც მჯერა რომ მათ მართლა ჭირდებათ ალბათ იმ სფეროში რასაც ჭირდება სადაც უნდათ მათ სტარტაპები ანუ ინტელექტუალური საკუთრებასთან უბრალოდ ინტელექტუალური პროდუქციის წარმოებასთან დაკავშირებული ბიზნესების სტიმულირების აუცილებლობა ალბათ არსებობს ეს. ალბათ ისინი ამ მოსაზრებიდან გამომდინარეს და არ იფიქრეს ამის ზოგადად თლიან ზეგავლენაზე. მე შემიძლია მხოლოდ ვიფიქრო კონკურენციის შემთხვევაში შესაძლოა იფიქრეს რომ რა უნდა იყოს ახლა ესეთ დამანგრეველი ის რამოდენიმე თანაც ძალიან ცოტა თანხას ასახელებდნენ საწყის ეტაპზე 2 მილიონს შეიძლება ჩათვალეს რომ ახლა 2 მილიონმა რა უნდა დაანგრიოს ასე ეს პატარა ტელევიზიები და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემთვის აქ პრინციპი იყო უფრო მეტად მნიშვნელოვანი ვიდრე 2 მილიონი ეს თუ 3 მილიონი. ანუ მიდგომათა სხვადასხვაობა იყო ალბათ რის უფლებაც ნამდვილად ყველა ადამიანს აქვს და მე მგონია რომ ქართული ოცნების მთავარი მიღწევა თუ რამე შეიძლება ადამიანს მოწონდეს ამ გუნდში არის ის რომ ასეთი თანაარსებობა ყველაფერს მიუხედავად შესაძლებელია და უმრავლესობა მიიღებს მაინც გადაწყვეტილება ცხადია. და როგორ ფიქრობთ თქვენ როგორი იქნება გადაწყვეტილება თუ არის რაღაცნაირად დათვლილივით პროცესში კონკრეტად ამოწინააღმდეგეთა რაოდენობა ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ აქტიურად მუშაობს საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ კანონ პროექტს ლობირებს პარლამენტში სხვადასხვა კაბინეტში. ვერაფერს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, მხოლოდ ჩემი კომიტეტის პასუხის სარგებლში შემიძლია გესაუბროთ, ერთსულოვ არ იყოს ჩემთან დაქვემდებარებული კომიტეტის ხარდაჭერა, თუმცა როდესაც ღილაკთან ჭდება თითოეული დეპუტატი, ის თავისუფალი უნდა იყოს თავის სინდისთან, თავის პოზიციასთან და ასე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ნახოთ როგორი იქნება ეს გადაწყვეტილება. მადლობა ბატონ რომან, ჩვენ ველოდებით სინდისიერ გადაწყვეტილებას, ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი პატარა ტელევიზიებისთვის, კერძო მაუწყებლებისთვის, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ითავსებენ სხვათა შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის პლატფორმას და საზოგადოებრივ ინტერესს უფრო მეტად აკმაყოფილებენ, ვიდრე სამწუხაროდ ეს მაუწყებელი. მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. დღის ამბები ამით დასრულებულია, ერთმანეთს შევხვდებით ხვალ საღამოს 8-ზე პროექტში პირველები ვახოსანაესთან და დიანა ტრაპაიძესთან ერთად. ნახვამდის.